სახელწლო აურზაური ამ სახელწოდებით სტუდია ბზიკები 7 და 8 იანვარს ბათუმის ცირკში სახელწლო კონცერტს გამართავს. ხონცმენელის წინაშე მარიამ კახელიშვილი, ანა ხაჩალიანი, ჯგუფი კენდი და სტუდია ბზიკები სხვა აღსაზრდელები წარსდგებიან კონცერტი დღეში ორჯერ 12 საათზე და 15 საათზე გამართება. ბილეთის ფასი კი 10 ლარი იქნება. დღეს ბათუმში კონცერტის გენერალური რეპეტიციაც გამართა ღონისძიების ორგანიზატორები და მონაწილეები. კონცერტზე მისულ მაყურებელს დაუვიწყარ საღამოს და ბევრ სიურპრიზს პირდებიან. ყვავ ბათუმის ცირკში პირველად გამართავს ბზიკების სტუდიო სოლო კონცერტს, შოუს, ახალწლო შოუს, სადაც მონაწილეობს ცნობილი ევროვიზიის ბავშვები, რომლებიც წლების განმავლობაში წარმატებებს ასე ვთქვათ იხვეჭდა. Да, ჩვენ გვექნება ისეთი გასართობი პროგრამა, ძალიან ხიარული ცეკვები, ბევრი კოსტიუმირება, ძალიან ლამაზი სანახაობა და ძალიან გვინდა რომ ბევრი ბავშვი მოვიდეს და დაესწროს ამას. ძალიან გვიხარია, კარგ განწყობაზე ვართ. დღეს ჩამოვედით და ახლა რეპეტიციას გავდივართ. გელოდებით ყველა სხვა კონცერტზე. იმედი გვაქვს რომ ყველაფერი კარგად დამთავრდება და იმედებს არ გაუცილებთ ხალხს. ძალიან ბევრი სიურპრიზი ელით და ძალიან კარგი კონცერტი გამართება, მინდა უთხრა ყველას.